მათ შორის თქვენს 600 მილიონი დახარჯა დავით ნარმანიამ სოციალურ მიმართულებით და მითხრას, რომ 600 კაპიკის თუ ეტყობა დედაქალაქს სოციალურ მიმართულებით, რომ ეს თანხა დახარჯეს. დახარჯეს კორუფციულად, დახარჯეს ნათესავებზე და ახლობლებზე. 387 მილიონი ლარი დახარჯეს საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ეტყობა 387 კაპიკის გაკეთებული ქალაქს ეტყობა რამე გზების პრობლემაა. ყველგან გზის და ინფრასტრუქტურის პრობლემა. ეს როგორ ხდება? ცუდი ადამიანები მოდიან მერიაში თუ სისტემა მუშაობს ისე? ეს არის კომპარტი და შემდეგ ახდენს ისე ძეწოლას. ეს არის კორუმპირებული სისტემა. ეს არის კორუმპირებული სისტემა და ასევე ეკოლოგია ძალიან მოკლედ თუ მითხარ და მინდა უცხოთ ეკოლოგიასაც შევერხო. დღეს თქვით რომ უმძიმეს მდგომარეობაში ქალაქის ეკოლოგია. 42 მილიონი ლარი დახარჯა დავით ნარმანიამ იმისთვის რომ ეკოლოგია ყოფილიყო უკეთა. ეხლა თბილისელებმა ან თქვენ თავად განსაჯეთ უკეთეს ჰაერს სუნთქავთ ვიდრე 3 წლის წინ მიუხედავად იმისა რომ 42 მილიონი ლარი დახარჯეთ. ანუ აი სწორედ ამისთვის ჩვენ ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ თბილისის გადასარჩენა და მე დარწმუნებული ვარ რომ ამ საქმეს ყველაზე კარგად ხალბატონი ხათუნა შემდეგ ხალბატონი მარიკა ნინო ქუიტაიშვილიც რომელსაც შეგვიძლია ასევე მივცეთ სიტყვა ძალიან მოკლედ რომ ყველას პოზიცია მოვიცეთ დავით ლაგვილავა საბურთალოს რაიონ ორგანიზაციის თავმჯდომარე გახლავართ